Khnate sotrevlo ana shida etro, sakhlami mitsebi sadats tekhnika verudgeba kharti khneba, aseve kharti khneba tsirenagotebi. Ziritadi მიწები ტრაქტორებით იხვნება, რომელთაც დილიდან საღამომდე მუშაობენ. Მიწის დახვნა სახელმწიფოს დაფინანსებით ხდება, ხოლო გაფხვიერება მცირემეწარმეების ხარჯებით. Მაღალმთიან სოფლებში მარცვლეული კულტურებიდან ძირითადად მხოლოდ სიმინდი ითესება. Я пойду сюда, надо расстелить, надо расстелить. Да. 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 Да.